რადიო ჯიპა 94.3. მოგესალმებით, ეს არის გადაცემა BookTalk-ი, გადაცემა მათთვის, ვისაც უყვარს ლიტერატურა. დღევანდელი ჩვენი თემა არის ჰარი პოტერი. მე გახლავართ თორნიკე შარაშენიძე, ჯიპას პროფესორი. წამოგიდგეთ ჩვენს სტუმრებს, თირა მამულაშვილი, სლოგაურის გამომცემლობის დირექტორი და მათ შორის ქართულად ჰარი პოტერის გამომცემელი, რასადროდის თამაშის მაგისტრი, ჯიპას ლექტორი და კიდევ ძალიან ბევრი ჩამორთვა შემიძლია გიორგი ბაქრაძე. ჩვენი გადაცემის ორი მუდმივი მონაწილე, იკო ხეცურიანი და გიორგი იმედაშვილი. ისინი არიან ჯიპას საერთაშორისო ურთიერთობათა მაგისტრები და ადამიანები, რომელთაც ლიტერატურა ძალიან უყვართ. მოიხსენებათ, ჰარი პოტერი იწყება შემდეგნაირად, რომ არის ძალიან კარგი ოჯახი ევანსების, ეს არის პროფესორი ევანსი და მისი ცოლი პეტუნია, ისინი მსჯელობენ თავიანთ შვილზე, ჰარიზე. ჰარი მათი შვილობილია, მაგრამ შვილივით უყვართ, შვილივით ზრდიან და პეტუნია ცდილობს აუხსნას თავის ქმარს, პროფესორ ევანსს, რომ ჰარი ჯადოქარია, იმიტომ რომ მისი და, ჰარის დედა იყო ჯადოქარი და ქმარი ამას ვერაფრით ვერ იჯერებს. მერი პეტუნია ცდილობს მოუყვეს, რომ თავის დროზე ლამაზე არ იყო არანაირად, იყო ძალიან უშნო და ერთ-ერთი ვინც მას თხოვდა ცოლობას, იყო მსუქანი დერსლი. და მე მისმა დამ გამოიყენა ჯადო მასზე და გაალამაზა. რა თქმა უნდა, ხა მე ვიტყუები, ალბათ მივხვდით ძალიან ბევრი. სიამდვილეში ესე იწყება ალტერნატიული ჰარი პოტერი, რომელსაც ქვია ჰარი პოტერი და რაციონალობის მეთოდები. ამ წიგნზე ჩვენ არ ვისაუბრებთ, ბუნებრივია, ჩვენ ვსაუბრობთ დღეს კლასიკურ ჰარი პოტერზე. მაგრამ მაინც ის ფაქტი, რომ არსებობს წიგნის ალტერნატიული ვერსია, ალბათ ნიშნავს იმას, რომ ეს წიგნი ძალიან წარმატებული, ძალიან საინტერესოა. როგორ იწყება ნამდვილი ჰარი პოტერი, ჩვენ ალბათ ყველამ ვიცით, არის ოჯახი დერსლების, ძალიან ჩვეულებრივი, ძალიან მაძღარი, ძალიან თვითკმაყოფილი და იდილიას მათ ძალიან იშვიათად ურღევს ხოლმე მის გახსენება, რომ არსებობს მათი ახლო ნათესავების ოჯახი პოტერების, რომლებიც არ არიან ჩვეულებრივები. და ერთ დღეს მოხდება ისე, რომ მათ იდილია კიდევ უფრო მეტად დაერღვევათ, იმიტომ რომ მოუწევთ, რომ აიყვანონ ჰარი. ჰარი იშვილონ, იმიტომ რომ ჰარის მშობლები იღუპებიან ბორო ჯადოქართან, ვოლდემორტთან ბრძოლაში. ესე იწყება ჰარი პოტერი. და ეხლა მე ტრადიციულად ჯერ დავსვამ ზოგად შეკითხვას, თქვენთვის რით არის უნიკალური ეს წიგნი. იკო, შენ დავიწყებ თუ შეიძლება? დავიწყებ თუ შეიძლება. მოგესალმებით. ძალიან ბევრი რამე გამოარჩევს ამ წიგნს, პირადად ჩემთვის როგორც კითხველისთვის. დღევანდელ გადაცემაში მგონი საინტერესო იქნება, რომ ვისაუბროთ ისეთ საკითხებზე, რომლებიც თვალსაჩინო არ ჩანს კითხველებისთვის და დაკვირვებული თვალით ჭირდება ხოლმე. მაგალითად, ესეთი საკითხი არის, როგორ ოსტატურად ირეკლება ამ ზღაპარში მსოფლიო ისტორია, უფრო კონკრეტულად ალბათ მე-20 საუკუნის ისტორია, პირველ რიგში პარალელი რომ გავალოთ ალბათ, რომ მართებული იქნება ნაცისტთან და ზოგადად ნაცისტური იდეოლოგიებთან, როგორც გვახსოვს ამ წიგნის მკითხველებს, ეს საზოგადოება, ჯადოქრების საზოგადოების ნაწილი ყოფს ადამიანებს წინდასისხლიან ჯადოქრებად, შერეულსისხლიანებად და მაგრებად. მსგავსი ფორმულების დაყოფა უყვარდათ ნაცისტურ გერმანიაშიც და სწორედ ეს იყო პრინციპში ალბათ მთავარი მოტივი, რის გამოც ძალიან ცნობილი ვილანს ლორდ ვოლდემორტს ბევრი ადამიანი მიემხრო. ეს იყო მისი ძირითადი იდეოლოგია, რომელიც მას პრინციპში არ მოუგონია, ესეც უნდა ვთქვათ, ვოლდემორტამდეც არსებობდა საზოგადოებაში მსგავსი მიდგომები, სალადასლიზერინიდან დაწყებული, ჰოგვორტსის დამაარსებიდან და ეს იდეები უფრო დახვეწა მერე გრინდელვალდმა, ვოლდემორტამდე ეპოქის ყველაზე საშიშმა ჯადოქარმა, ასე ვთქვათ და აიყვანა თითქმის იდეოლოგიის დონეზე ის წერდა ტრაქტატებს და აუცადებდა იდეებს, თითქოს ჯადოქრებს ჰქონდათ უფლება გოძებული, რომ ემართათ მაგრები. ეს პარალელები ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ კარგად ისახება ნაცისტური იდეოლოგიების კვალი. საინტერესოა ისიც, რომ გრინდელვალდი დამდგომა დაამარცხა 1945 წელს, ანუ ზუსტად იმ წელს, როცა დასრულდა მეორე მსოფლიო ომი და დამარცხდა ნაციზმი. და ისიც საინტერესოა, რომ გრინდელვალდმა
გაჩენის სიცოცხლე გააჭარა ციხეში, რომელსაც ეკვა ნუმერგალდი და სახელი ნუმერგალდი გვახსენებს ნიუბექს, სადაც გაასამართლეს. და დღეს 9 მაისია, სხვათა შორის, ეგეც ვახსენოთ, ხო? ხო, ესეც უნდა ვთქვათ, რომ დღეს 9 მაისია და საინტერესოა, რომ ნაციზმის დამარცხებაზე ვსაუბრობთ. კიდევ ერთ დავამატებ, კიდევ ეხლა რა საინტერესო რაღაც გამახსენდა, ვოლდემორი თვითონ არ არის წმინდა სისხლის ჯადოქარი და ებრძვის არაწმინდა სისხლის ჯადოქრებს. ხო, აქ საინტერესოა ჰიტლერი გავიხსენოთ, რომელიც ამბობდა, რომ მაღალი ასის წარმომადგენელი უნდა იყოფილიყო ქერა და ტანმაღალი და თვითონ არც ტანმაღალი იყო და არც ქერა, როგორც ცნობილია, ხო? საინტერესო პარალელში გავლება შეიძლება. კი ბატონო, ამ ორ პიროვნებას შორისაც რაღაცა ალიბერი სტატია თუ კვლევა დაწერილი, როგორ გავს ვოლდემორი ჰიტლერს და ეს ყველაზე დამაჯერებელი არგუმენტია, ეხლა რაც ახსენეთ. გარდა მსოფლიო ისტორიისა კიდე ისიც დავამატოთ, რომ ეს წმინდა ბრიტანული წიგნის არის, იმასთან ერთად, რომ საერთაშორისო ბესტსელერია და მსოფლიო იდეებს მოიცავს. მაინც ბრიტანეთის დაწერილია და ბრიტანეთის ისტორიასთან ან შეგვიძლია გავავლოთ ესეთი პარალელი, რომ გახსოვთ ალბათ მეხუთე ნაწილში მაგიის მინისტრ კორნელიუს ფაჯის მოქმედება, როცა არ აღიარებს, რომ ვოლდემორი აღდგა და დაბრუნდა და ის საფრთხეს წარმოადგენს ჯადოქრული საზოგადოებისთვის. დაახლოებით გავს პოლიტიკას ატარებდა 30 წლის ბოლოს ნევილ ჩემბერლენი, ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი, რომელსაც ყველა მიუთითებდა იმ საფრთხეზე, რაც ადოლფ ჰიტლერისგან და ნაცისტური გერმანიისგან მოდიოდა, თუმცა ის სადაც ძველ პოლიტიკას არჩევდა და აცხადებდა, რომ ეს საფრთხეები გაბუქებული იყო ოპოზიციის მიერ. ფაჯიც ამტკიცებს, რომ ვოლდემორიდან გამომდინარე საფრთხე რეალურად არ არსებობს და ეს ყველაფერი ალბათ დამბოს ჭირდება რაც პოლიტიკური ქულების დასაწერად და მოტივებით. ნუ მეორე მსოფლიო ომი. ოღონდ ახლა 45 წელს ამარცხებენ გრინდევალდს, მერე ცივი ომი იწყება. თუ რა გამოდის, ეს საინტერესოა. სხვა შორის ახლა ცივი ომის დროს პინაპლანზე გამოვიდა ძალიან, ესე ვთქვათ, რა ომი რახან არ მიდიოდა, ცხელი ომი ორ სახელმწიფოს შორის. იყო დაზვერვა ძალიან მნიშვნელოვანი და ამ დროს მნიშვნელოვანი იყო ინფორმაციას ვინ მოიპოვებდა უფრო მეტ და ჩვენ ხედავთ იქ ორივე მხარეს ყავს ერთმანეთთან ჩანერგილი აგენტები. დამბლდორს ყავს სუპერაგენტი ჩანერგილი, ეს არის როგორც ირკვევა ბოლოში, ეს არის სნეიპი და მასზე მინდა მე მოგვიანებით უფრო ფართოდ ვისაუბროთ, იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი ყველაზე უფრო საინტერესო პერსონაჟია, თუ არა ყველაზე საინტერესო ჩემი აზრით წიგნში არა. ბატონო გიორგი იმედაშვილს მიმართავ ხა ჯერ ამ ეტაპზე. ძალიან საინტერესოა იყოს მოყვანილი მაგალითები. მე მინდოდა კიდე სხვა მიმართულებით მეთქვა ერთი-ორი სიტყვა. ჩემთვის პირადად მნიშვნელოვანი რაც იყო ჰარი პოტერთან დაკავშირებით, ერთი რამდენიმე შოკი მქონდა მე ჰარი პოტერთან დაკავშირებით ცხოვრებაში. პირველი ის იყო საერთოდ წავიკითხე ეს წიგნი, ძალიან პატარა ვიყავი მაშინ და 11-ის არ ვიყავი და მეც მქონდა რაღაც პატარა იმედი, რომ ერთი დიდი კეთილი გოლიათი მოვიდოდა და რაღაცას წერილს გადმომცემდა და იმის მერე აი ეს მართლა ეს მოლოდინი შემდეგი წიგნის იყო რაღაც სასწაული და ძალიან წყდება გული რომ არასდროს ჩემ ცხოვრებაში აღარ განმეორდება. და მეორე შოკი რაც იყო ცოტა რომ წამოვსვი მივხვდი რომ პრინციპში ჰარი პოტერი თლიან 7 წიგნებს თუ ავიღებთ არის სახარებისეული წიგნი. ანუ ჩვენ გავიხსენოთ რა ხდება. ანუ არსებობს ხალხი საზოგადოება რომელიც არის დაჩაგრული, დატერორირებული ბოროტების მიერ. ელის მესიას არსებობს წინასწარმეტყველება რომ ეს მესია მოვა და მას ექნება მხოლოდ შანსი რომ გაიმარჯვოს ბოროტების წინააღმდეგ. ეს მესია იბადება, ჩვენ მის დაბადებას ასე ვთქვათ უერთდებით და მეერე მოვყვებით სანამ ის ასე ვთქვათ გახდება 17 წლის და საბოლოო ჯამში მივდივართ მასთან ერთად სულშეწირვაზე. ანუ ის პირდაპირ მიდის სიკვდილზე ისევე როგორც სახარებაში ხდება. იუდაც ყავს თუ გახსოვთ, სნეიპი არის ძალიან გავს იუდას მთელი წიგნების მანძილზე და ფაქტობრივად ეს არის ძალიან გარდა იმისა, რომ ქრისტიანული ტექსტია მთლიანად და ძალიან ბევრი მორალური ისეთი ფუნდამენტი არის ქრისტიანული, როგორც არის ნდობა, როგორც არის სიყვარული, როგორც არის პატიება მათ შორის, მაგრამ ასევე არის სიუჟეტურადაც ძალიან ახლოს სახარებასთან. ის იმეორებს სახარების, ასე ვთქვათ, გზას და ბოლოს თავდება აღდგომით, რა თქმა უნდა. და ისიც საინტერესოა თვითონ ბოროტებასაც აქვს ეგუნარია ჰარი პოტერში რომ აღდგეს. და ძალიან მნიშვნელოვანია ეს მე ჰორკრუქსებზეც ალბათ ვიტყვით ერთ-ორ სიტყვას და ჩემთვის პირადად ეს არის ყველაზე უფრო დიდი ასე ვთქვათ შოკი რაც მქონდა ჰარი პოტერთან დაკავშირებით, რომ რაღაც მომენტში მივხვდი რომ ეს წიგნი არის ბევრად უფრო დიდ რაღაცაზე, ვიდრე მე ეს მეგონა აქამდე. თორე ძალიან უგვიყვარს და რა ვიცი რა მეგობრების დაბადების დღეები და
ახალი წლები არ გაგვიცდენია მას ოღონდ წაგვეკითხა და მე მახსოვს თქვენს წიგნის პრეზენტაციებზე ხალხი ერთმანეთს როგორ ხოცავდა და ხო, ნუ დაგვეცვა თავი და ასე ძალიან შეიარაღებულები მოდიოდით ხოლმე, იმიტომ რომ ეს იყო მართლა უნიკალური მოვლენა და ძალიან ბევრ რაღაცაზე გავამახვილეთ თავად ყველას, მაგრამ ჩემთვის ეს არის პირველ რიგში სახარებისეული წიგნი და ძალიან მნიშვნელოვანია ამ თვალსაზრისით. და იცით რომ სამოფ ახლა ეს წიგნი რომ გამოდიოდა ფილმის ჩვენება რომ მიდიოდა, მახსოვს აპროტესტებდა ამას ძალიან ბევრი ულტრაკონსერვატორი ჩვენთან და შენ ახლა ამბობ რომ ქრისტიანული წიგნია, ცოტა პარადოქსული გამოდიოდა, მაგრამ კეთაფროზი კი. თინა ამ ტექსტს ბევრი სატანისტურად ნახავდა ჩვენთან. მაგრამ ალბათ გავსი ბესტსელერი მეგონი თქვენ გამოცემობაში კი არა მეგონი სოფლიოში არ ყოფილა ბოლოს დიდი ხანია, ხო? ხო არა, სოფლიოში არ ყოფილა, მეგასელერად ითვლება და ერთ-ერთი ყველაზე ესეთი ძალიან ყველაზე მნიშვნელოვანი წიგნია, იმიტომ რომ ნამდვილად ბევრი რაღაც შეცვალა საგამომცემლო სფეროში, არა მარტო საგამომცემლო სფეროში, როგორც მივხვდით, იმდან დიდი ტირაჟებით იბეჭდებოდა, თქვათ, ინგლისურენოვანი გამოცემა, რომ ქაღალდის ინდუსტრიაზეც კი მოახდინა გავლენა. და რა თქმა უნდა, ეხლა ძალიან საინტერესო იყო ეს პარალელები, ჩვენთვის ეს წიგნი მართლა განსაკუთრებულია, პირადად ჩემთვისაც ძალიან განსაკუთრებულია, ძალიან გამიხარდა, რომ გიორგი აღმოჩნდა ერთ-ერთი ის ადამიანი, რომელიც ჩვენს პრეზენტაციებს ესწრებოდა და თანაც ის ახსენა ეს ქრისტიანული და მორალური და ესე ღირებულებითი საფუძველი ამ წიგნში რაც არის და რასაც ასწავლის ბავშვებს ძალიან მნიშვნელოვანია და პლუს სახარებასთან პარალელი ძალიან პარადოქსულია, იმიტომ რომ საქართველოში ძალიან პირველი რაც იყო შოკი, ის რომ პირველი ტომი იყო ნამდვილად ბესტსელერი და ძალიან მოკლე ხანში გაიყიდა დაახლოებით 30,000 ეგზემპლარი, მაგრამ ზუსტად მეორე წიგნიდან დაიწყო დაპირისპირება, მაშინ იყო ჯერჯერობით არ იყო ესეთი, ვთქვათ, ეს ულტრაკონსერვატორები და ეკლესია არ იყო ისეთი გავლენიანი, იმიტომ რომ წიგნი გამოვიდა პირველი თვალსაჩინო 2003 წელს და იმის მაშინ არ იყო ასე ძლიერად ამოქმედებული ეს მანქანა, როგორც დღესაც ვხედავთ და ზუსტად ეგ იყო მოცნაური, რომ დაიწყეს ბრძოლა წიგნთან, რომელიც სინამდვილეში ძალიან ბევრ სიკეთეს გადაგებს და ყოველთვის სიკეთე იმარჯვებს, ძალიან ბევრ რაღაცას ასწავლის პატარა ბავშვებს, ახლა ჩვენ რო არ დავიწყოთ თქვა სხვა პლასტების ძიება, თუნდაც ყველა ბავშვისთვის ეს წიგნი ერთ-ერთი საყვარელი წიგნია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კარგი მაგალითი აქვს. თუნდაც ის რომ თავარი გმირი არის სათვალიანი ბიჭი, ხო? ძალიან ბევრი ბავშვისთვის ეს მერე ბევრმა ბავშვმა მითხრა, რომ ეს ბავშვები რაღაცნაირად სტიგმატიზებულად იყვნენ, ხო, სკოლაში ხშირად დასცინოდნენ სათვალის გამო და ჰარი პოტერის შემდეგ ამოისუნთქეს ბავშვებმა, ჰერმიონაც, რომელიც მეცადინეობს და ჩვენ ბავშვობაში ეს იყო საბრძოლო საკითხი, შენ თუ მეცადინებდი, თავი უნდა დაგეცვა მე ამის გამო. კი, ზუსტად იგივე ჰერმიონი, რომელიც ძალიან კარგად სწავლობს და მაგალითია ძალიან ბევრი ბავშვისთვის და ასე შემდეგ, მაგრამ თავარი ამბავი ის იყო, რომ მეორე წიგნის გამოსვლა იყო სრული კრახი ჩვენთვის, გამომცემლობისთვის, იმიტომ რომ პირველი წიგნის ბესტსელერობის შემდეგ ბუნებრივია მოლოდინი ქონდა, რომ მეორე წიგნიც ასევე კარგად გაიყიდებოდა, მაგრამ ამ დაპირისპირების შედეგად მოხდა ის, რომ მეორე წიგნი ძალიან დიდი ხნის განმავლობაში იყო უძრავად თაროებზე და მე აღმოვაჩინეთ ფაქტის სიაში დავდექით, რომ იბეჭდებოდა სტატიები, რომ ვინც ამ წიგნს წაიკითხავს ჯოჯოხეთში მოხდება და ასეთი რაღაც სისულელეები. რომელი წელი იყო ზუსტად? ეს იყო 2004-5 წელი თუ არ ვცდები, ახლა შეიძლება თარიღებში ზუსტად ვერ გითხრა ზუსტი წლები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში პირველი 2003-ში იყო გამოსული, მეორე უკვე დაახლოებით 10 თვის ინტერვალით და მოხდა ისე, რომ ჩვენთვის იყო ძალიან შოკის მომგვრელი, ზუსტად ის, რომ მაშინ ძალიან პატარა გამომცემლობა ვიყავით, სულ 10 კაცი მუშაობდით. პირველი ტომის შემდეგ ცხადია, რომ ძალიან მალე გადავთარგმნეთ მეორეც, დავიწყეთ მუშაობა აქტიურად და ასე შემდეგ და აღმოვაჩინეთ, რომ თურმე სკოლებში მასწავლებლები უკრძალავენ მოსწავლეებს წიგნის დაკითხვას და ასე შემდეგ. არა და პირველი ტომი მართლა დღესასწაული იყო ყველა ბავშვისთვის, ყველა ბავშვს უნდა საქართველოში საახალწლოდ ეს წიგნი და ძალიან დიდი ტალღა იყო მართლაც ინტერესის დაემთხვა ფილმის გამოსვლას.
და ჩვენთვის ჩვენი გამომცემლობისთვის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი იყო პირადად ჩემთვის რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ერთ-ერთი ის პირველი წიგნი იყო, რომლის ავტორო უფლება შევიძინე. ძალიან კარგად მახსოვს, აი გიგონება გუშინ იყო ეს ამბავი. ვიყავი ფრანკფურტში წიგნის ბაზრობაზე, სადაც შევხვდი აგენტს, როულინგის აგენტს და ზუსტად იქ იყო პირველი ჩვენი მოლაპარაკება და ველოდებოდი ძალიან დიდხანს, სანამ დაბრუნდებოდა შეხვედრაზე იყო და ასე შემდეგ. ანუ თვითონ ეს დეტალები, წიგნზე მუშაობის დეტალები, როგორ მუშაობდი თარგმანზე, მერე პრეზენტაციები როგორი ქონდა, ეს ყველაფერი იყო ერთი დიდი ჯადოქრობა პირადად ჩემთვის და ჩემი მოგონებებისთვის ეს იქნება რაღაცა, არ ვიცი, შეიძლება რაღაც მომენტში დავწერო კიდეც ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ყველა ტერმინი რაც წიგნში ძალიან ბევრი სიტყვა გამოგონილია პირადად ჩემს მიერ. მე ვიყავი ერთ-ერთი რედაქტორი. ბატონო? მაგალითად გაზეთის სახელწოდება დილის მისანი ჩემი მოგონილია. ჯადოსნური კარდალა და ესეთი რაღაცები, ანუ მე ვიგონებდი შესატყვისებს. კატა, რომელიც კრუკშანქსი არის ინგლისურად, ეხლა ძალიან რთული გამოსათქმელი იყო და მე ყავდა პირადად კატა სახელად ბო და დავარქვით ჩემი კატის სახელი, რომ ადვილად ესამახსოვრებელი ყოფილიყო. და ასე შემდეგ, ბევრი რაღაც არის. ეს მრუდე შესახვევი და მრუმე შესახვევი, ესეც ჩემი მოგონილია. ბევრი სიტყვა ძალიან ჩემი მოგონილია პირადად ჰარი პოტერში და ძალიან სასიამოვნო იყო ეს პროცესი, წიგნზე მუშაობის, თარგმანზე მუშაობის და რაც შეეხება პრეზენტაციებს, ამ პრეზენტაციებზე პირდაპირ ესეთი თვითონ ჯადოქრობის ფორმებს ვიცვამდით, მე და რედაქტორები, იმიტომ რომ სულ ამდენი 10 კაციც არ ვიყავით მაშინ სტაფში და მოგონილი ქონდა ვიქტორინა და ყოველი შემდეგი წიგნის გამოსვლისას ვაკეთებდით ვიქტორინას წინა წიგნის მეც და იგოსაც მოგებული გვაქვს. მე აღმოჩნდა რომ ძალიან ბევრი ადამიანი გავიცანი ხელახლა რომელიც მაშინ ესწრებოდა და ერთ-ერთი ჩვენი თანამშრომელიც კი აღმოჩნდა ვიპოვეთ მისი შევსებული კვიზი ეს და აღმოჩნდა რომ ჩვენი ძალიან ესეთი თავდადებული მკითხველი შემდეგში უკვე ჩვენი თანამშრომელი იყო და ეს თვითონ ეს ვიქტორინები მაშინ არაფერი არ ხდებოდა საერთოდ, ბევრი არაფერი ხდებოდა ბავშვებისთვის. ველოდებოდით ხოლმე ძალიან. ხო, ძალიან მიხარია. ძალიან მიხარია რომ ის ბავშვები, რომლებიც ჰარი პოტერს კითხულობდნენ და აქტიურად კითხულობენ, დღესაც ძალიან სერიოზული მკითხველები არიან. ამ წიგნმა ზუსტად ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ის შეცვალა რომ ბავშვებს კითხვა შეაყვარა. და გარდა იმისა რომ რა თქმა უნდა ჰარი პოტერი პირველი წიგნი ჰარი პოტერი წაიკითხა და იმის მერე აქტიური მკითხველი გახდა და ეს შემთთვის ძალიან მნიშვნელოვანია და კიდევ ერთი რასაც დავამატებდი მიუხედავად იმისა რომ საშინელი დაპირისპირება იყო და ფაქტიურად ბავშვებს უკრძალავდნენ ამ წიგნის დაკითხვას ჩვენ მაინც ჯიუტად გამოვცემდით 7 ტომი ვთარგმნეთ და გამოვეცით მიუხედავად იმისა რომ ძალიან დიდი ზეწოლა იყო ჩვენზე და ვფიქრობდით რომ ეს რაღაც მომენტში ესულას არ იყო კომერციულად გამართლებული, იმიტომ რომ ტირაჟები იყო ძალიან შემცირებული და თვითონ მოცულობა წიგნის შემდეგი ტომებისა იზრდებოდა და გაცილებით მეც თანხებთან იყო დაკავშირებული ამ წიგნის შემდეგი ტომების გამოცემა, მაგრამ ვიცოდით რომ იყვნენ ბავშვები და მოზარდები, რომლებიც ელოდებოდნენ და ჩვენთვის ეს იყო ასე ვთქვათ პრესტიჟის და არა მარტო პრესტიჟის ასეთი ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება რომ არ გაგვეწყვიტა წიგნის გამოცემა და მიგვაყვანა ბოლომდე. და ძალიან მიხარია რომ ესე მოვიქეცით და დღეს კიდევ ახალი კითხველები გვემატებიან. მე მახსოვს, როცა ახლა შეიძლება გიორგის არ ახსოვს ბაქრაძეს. პლების წინ მითხრა რომ აი სნეიპი კლავს დამბლდორს, ოდესღაც ეს საუბარი ქონდა. ძალიან დიდი ხნის წინ იყო. მეგონი ერთ-ერთი პირველმა წაიკითხა ინგლისურად ალბათ ეჭვმაქვს. არ მახსოვს ნამდვილად. მე მახსოვს კარგად. დაგასპოილერათან. გიორგის არა მხოლოდ წაკითხული, მეგონი შესწავლილი აქვს ძალიან კარგად ჰარი პოტერის და ალტერნატიული ჰარი პოტერი. შესწავლილი ნამდვილად არ მაქვს. შესწავლილი ნამდვილად არ მაქვს, მაგრამ მიყვარს მე მგონია რომ ზოგადად ეს არის მნიშვნელოვანი მოვლენა. არა მარტო გამომცემლობებისთვის, არა მარტო როგორც წიგნი, ეს არის საბავშვო ლიტერატურის ერთ-ერთი გარდამტეხი რამდენად არის, არ ვიცი, იმიტომ რომ ანამდეც იყო თქვა დავჩი შენები რას კითხულობ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის. აბსოლუტურად ვეთანხმებით იმას, რომ ბავშვებმა კითხვა შეიყვარეს დიდწილად ეხლანდელ თაობაში და იპოს თაობაში, იმიტომ რომ იყო ჰარი პოტერი და ეგ ძალიან მნიშვნელოვანი როლია. კიდე ერთი რაც მე ძალიან მომწონს, არ ვიცი, მე მგონი შეგნებულად აქვს ეს როულინგს
მისი მკითხველი იზრდება წიგნებთან ერთად. ანუ წიგნები მიყვება მკითხველს. ის თუ პირველი წიგნი არის პატარა ბავშვებისთვის, მეშვიდე წიგნი არის უკვე სერიოზული მკითხველისთვის და სერიოზული უკვე დასრული ადამიანისთვის, თქვა დასრული ახალგაზრდისთვის. ამიტომ ეგეც ძალიან მნიშვნელოვანია, ენაშიც ეთყობა, სიუჟეტშიც ეთყობა, იმიტომ რომ პირველ წიგნში რეალურად ცუც არაფერს ელი, სადაც სამთავიანი საშინელი ძაღლი სინამდვილეში არის ძალიან კეთილი, რომელიც უბრალოდ იქ არის იცავს, ხო? ანუ არ არის, მაგრამ ბოლოში აი ეს ინტენსივობა, ასე თქვა, იზრდება და ბოლოში უკვე რეალურად სულ სხვა პერსონაჟებიც არიან გაზრდილები და მკითხველებიც არიან გაზრდილები და ეგეც მე მგონი ძალიან კარგია. მე რო არ მოგატყუოთ სახარებასთან პარალელები არავის არ მომსვლია და იმიტომ რომ ზოგადად ესეთი სიუჟეტი არ არის მარტო სახარებისეული, როდესაც ვიღაცას ელი და მოვა და გადაგარჩენს, მაგრამ ეგ პარალელები სოფლიო ლიტერატურასთან ასევე ბევრი არის მითოლოგიასთან შეგვიძლია დავინახოთ ეს მეორე მსოფლიო ომი და ნაცისტები ეს თალსახად ესე არის და იქ დარწმუნებული ვარ ყველაფერი სპეციალურად არის ასე ვთქვათ იგივე 1955 წელი და მთლიანობაში მე მგონია რომ ძირითადი თავისი როლი ეს არის მაინც შეაყვარა ბავშვებს კითხვა მე მგონია ნუ სხვა პლუსებთან ერთად ასე ვთქვათ, ხო? და მე მგონია რომ საქართველოში ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო და მადლობა სულაგაურის გამომცემლობას, იმიტომ რომ და მე მახსოვს ეს წინააღმდეგობები და ეს ხალხი რო გამოდიოდა და რო არ აკითხებდნენ და მასწავლებლები რო ეუბნებოდნენ რომ არ წაიკითხოთო რაც ძალიან ცუდი არის, ხო? იმიტომ რომ წიგნი მართლაც რეალურად აგებულია ზოგადად საკაცობრიო ღირებულებებზე, ხო? მეგობრობაზე, სიყვარულზე, ნდობაზე, ურთიერთპატივისცემაზე, იმაზე, რომ ყველაზე ესეთი შესაძლებლად სუსტი და გამოუსადეგარი ადამიანი შეიძლება იყოს გმირი, როგორც ნეილ ლონგბოტომი მაგალითად, რომელიც განაძგმირებას არავინ არ ელისება პირველ წიგნში და ამიტომ მე მგონია რომ პირიქით ეს ღირებულებები უნდა ყოფილიყო სტიმული იმისა, რომ ყველას პირიქით მოეწოდებინა წიგნის წაკითხვისთვის და არა ებრძოლა მის წინააღმდეგ, მაგრამ რაც არის. და მე მინდა ერთი ორი სიტყვით ისიც ვახსენო, ეს fan fiction-ი, რომელთაც თორნიკემ დაიწყო, მე პირადად ძალიან მიყვარს ეს fan-fiction-ი, ძალიან დიდი არის რაღაც 2000 გვერდი ალბათ, იმიტომ რომ დიდხანს წერდა, ეს საინტერესო ტიპი არის ელიეზერ იუტკოვსკი არის ეგეთი ხელოვნური ინტელექტის სპეციალისტი. რომელიც ზოგადად საინტერესო ტიპია, მაგრამ მე რომ მის ნაწერს ვკითხულობ ხოლმე, სულ მგონია რომ უკვე არის ის ხელოვნური ინტელექტი, რაღაცნაირად აბსოლუტურად რაციონალური რობოტისებრი ტიპი. მაგრამ წიგნი არის ძალიან საინტერესო. ასეც ქვია რაციონალური. რაციონალური, ხო. ანუ თვითონ ტიპიც ეგეთი არის და მე მგონი, ვისაც ჰარი პოტერი უყვარს და ვისაც უყვარს ტექნოლოგიები, აუცილებლად უნდა წაიკითხოს ეს წიგნი, სულ სხვა მიდგომა არის. როგორც ორიგინალის მიმართ, ისევე მკითხველის მიმართ. სხვა შორის ძალიან მაგალითად ერთ-ერთი უკვე ბოლოსკენ, ერთ-ერთი თავის ბოლოს იუტკოვსკი მე არ დავასპოილერებ იმათთვის ვინც კითხვას აპირებს, მაგრამ ნუ ეგეთ რთულ ვითარებაში ჩააგდებს ჰარი პოტერს და მე მკითხველს ეუბნება, ანუ ეს იბეჭდებოდა რაღაც პერიოდულობით თავებად დებდა თავის საიტზე და მკითხველს ეუბნება, რომ აი თქვენ გაქვთ ახლა შანსი გადაარჩინოთ ჰარი პოტერი, ოღონდ ამისათვის სწორი სიუჟეტის სწორი განვითარება უნდა გამომიგზავნოთ. თუ 60 საათის მანძილზე არ გამომიგზავნით, მაშინ всё. მაშინ ცუდად დამთავრდება ეს წიგნი და მართლაც 60 საათის პარკლებში რამდენიმე ადამიანმა გამოუგზავნა ეს. ანუ მე მართლა გირჩევ წაიკითხოთ, ვისაც არ გაქვთ წაკითხული, იმიტომ რომ საინტერესო არის და კიდე უფრო ნერდულია, რასაც ქვია, თანამედროვე სლენგით რომ გამოვიყენოთ და მე სიამოვნებით წავიკითხე და გირჩევთ. ნერდულია, ნამდვილად ეხლა აქ მინდა თავარ პერსონაჟებზე ერთი ორი სიტყვა თქვა. აი, ჰარი, კლასიკურ ჰარი პოტერში არის პრინციპში ბავშვი და უფრო ადამიანური, ვიდრე ჯადოქრების უმრავლესობა, ხო? ჰარი არის ბავშვი, რომელსაც ძალით მოახვიეს თავს, ну, როგორც გიორგი თქვა, იმდაშუმა ქრისტე იყოს, ხო?
ხსნელი იყოს, არ უნდა მას არანაირად ეს ტვირთი, მას უნდა ოჯახი, მას უნდა მეგობრობა. მშობლები ადრე დაიხოცა ძალიან. მე ბულინგის მსხვერპლია, თავის დეიდის ოჯახში როგორც ცნობილია, თავის ყեղეთში დეიდაშვილი აბულინგებს მთელი ბავშვობის განმავლობაში და ძალიან საინტერესო, როცა მე მეგობრებს ირჩევს, იგი ირჩევს საკმაოდ პრინციპში არაფრით გამორჩეულ რონ ვიზლის, ალბათ ირჩევს, იმიტომ რომ რონის ოჯახში ხედავს სითბოს, ადამიანობას, მას ჯადოქრები არ ჭირდება, მას ჭირდება ადამიანური რაღაც ურთიერთობები, ხო? და აი ალტერნატიულ ჰარი პოტერში არ ირჩევს რონ ვიზლის მეგობრად, ირჩევს დრაკო მალფოის მეგობრად, იმიტომ რომ იქ ძალიან ცივი და ცინიკურია. მაგრამ მიყვები, მოდი, კლასიკურ ჰარი პოტერს. აი, ანუ ჰარის ირჩევს. ჰერმიონასაც ირჩევს. ჰერმიონ ჭკვიანია და ახსნა ამას აქვს, კი. ხო და რას ვამბობ, ანუ ჰარის აქვს უფრო დეფიციტი ადამიანური ურთიერთობების, ამას უფრო ესწრავს ვიდრე ჯადოქრობას. მაშინ როცა მისი მთავარი მოწინააღმდეგე ვოლდემორტი, ის ვერ იღებს სიამოვნებას ვერანაირი მეგობრობისგან, ვერანაირი სიყვარულისგან. ერთადერთი საიდანაც იღებს სიამოვნებას, ეს არის ძალაუფლება. ნუ პრინციპში ჩვენ ბევრი არ მაგრამ ასეთი ადამიანები არსებობენ და ისინი როგორც წესი პოლიტიკოსები ხდებიან, რომლებიც ვერ იღებენ ცხოველებიდან სიამოვნებას ძალაუფლების გარდა, ხო, რომ შეიძლება ითქვას. და კიდევ რა ერთიანებს აი რამდენიმე მთავარ პერსონაჟს, ჰარის, დამბლდორს, სნეიპსაც ალბათ და რა თქმა უნდა ვოლდემორს. ისინი სახლიდან, ოჯახებიდან გარიყულები არიან ყველანი. და თავიანთ სახლს ნახულობენ ჰოგვარტში. საბოლოო ჯამში აი ეს სერიოზული ყველაზე პერსონაჟები ჰოგვარტში არიან და იქ ცდილობენ დამკვიდრებას და იქ ურჩევნიათ ყოფნა ეს ძალიან ნიშანდობლივია ჩემი აზრით. აი ეს რამდენი პერსონაჟი და აქედან დამბლდორი უფრო ცივსისხლიანია გაცილებით ვიდრე ჰარი აშკარად იკვეთება. დამბლდორის შეიძლება ითქვას რომ არის манипуляტორი და არის ესე თქვა ჯადოქარი, საკმაოდ ცინიკური, ოღონდ ემსახურება კეთილმხარეს. და ჰარის უფრო მე ვიტყოდი განმეორდები ადამიანური მომენტები ყველაზე უფრო განვითარებული აქვს და შეიძლება ამის გამოც იმარჯვებს საბოლოო ჯამში. რა ქვია ჩაფიქრებული როულინგს ამაზე მე მგონი ვინ იტყვის ამ აზრი გაქვთ ამაზე. თუმცა ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ დამბლდორს ჰქონდა 100 წელზე მეტი, მე მგონი, რომ ესეთ ცინიკოსი გამხდარიყო და ჰარი პოტერი როგორი არის არ ვიცით. ჰარი დამბლდორი როგორი იყო ბავშვობაში არ ვიცით მართლა. არც ეგ ვიცით როგორი იყო ბავშვობაში, ხო, ამიტომ მაინც. როგორ გონიათ, ნუ ჩვენ საუბრობთ ამაზე, როცა პირველ წიგნს ამთავრებდა როულინგი, რამდენად ქონდა გათვლილი შემდეგი წიგნების პერსონაჟების, სიუჟეტის ეგ როგორ გონი ხა იკო ფიქრობს რომ ის ყველაფერი გათვლილი ქონდა მაგალითად, მაგრამ ჩვენ მაინდამაინც მე და გიორგი არ დავეთანხმეთ. არ ვიცი, რამდენიც მე ვიცი, ანუ ის რომ 7 უნდა ყოფილიყო, ეს თავიდანვე ჰქონდა, მაგრამ როგორ ანუ იმიტომ რომ ეს სწავლის პერიოდზე უნდა გავრცელებულიყო თუ არ ვცდები რა, თუ სწორედ მახსოვს, მაგრამ ის რომ მას თავიდანვე ჰქონდა ეს დაწყობილი რთული სათქმელია, მე არ მგონია რომ არ მოგატყუოთ, რომ აი პირველი წიგნი რო დაწერა, უკვე 7-ვე წიგნი ჰქონდა თავში. ერთი მომენტიც ჰარის როგორც თქვი არის ბულინგის მსხვერპლი და ასევე ბულინგის მსხვერპლი გამოდის იკვეთება ეს აშკარად სნეიპი. სნეიპს ჩაგრავს ბავშვობაში ჰარის მამა და მისი მეგობრები, 4 არიან ისინი, 4 მუშკეტერივით, წინა გადაცემა ჩვენ სწორედ მუშკეტერებზე ქონდა, ხო? და ისინი აბულინგებენ მას. აი ძალიან საინტერესოა. რო არა ბულინგი ჰარი გამოვიდოდა ასეთი, ესეც მე მგონი ერთ-ერთი სერიოზული საკითხია, რომ ყოფილიყო გაზრდილი ფუფუნებაში რა ნორმალურად გაეზარდათ. გამოვიდოდა და ჰარი ის ვისაც მას გიორგი მენდაშვილი ხსენიებს, საინტერესოა. ეს ნელი სათქმელია, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც მინდა გითხრათ, რაც ჩემი აზრით არის ერთ-ერთი მთავარი ასე ვთქვათ, ამ წიგნს გასდევს ლაიტმოტივად. თუ გახსოვთ, როდესაც გამონაწილებელი ქუდი ანაწილებს ჰარის და ეშინოდა რომ სლიზერინში მოხდებოდა. და ფიქრობდა რომ შეიძლება და სლიზერინში მოხდება, აირჩია გრიფინდორი. მე უნდა დამბლდორი ზუსტად რომ თავარია შენ რას ირჩევ, ანუ ადამიანში არის სიკეთეს და ბოროტებაც, მაგრამ არჩევანზეა ყველაფერი, ხო? ამ შემთხვევაში ჰარის შეეძლო გაბოროტებულიყო და იმ ოჯახშიაც იზრდებოდა დერსლების ოჯახში, საერთოდ ყველაზე გაბოროტებული ადამიანი გამოსულიყო იქიდან, იმიტომ რომ მართლაც კიბის ქვეშ ყარადაში ცხოვრობდა 11 წელი, ხო, მართალია და ძალიან ფაქტიურად კონკიას როლს ასრულებდა დერსლების ოჯახში.
მაგრამ საბოლოო ჯამში არჩევანი გააკეთა, ანუ გააკეთა არჩევანი სიკეთის, სამართლიანობის სასარგებლოდ, მეგობრები დაიცვა ყოველთვის და ასე შემდეგ. ანუ ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზაა დამდორის, რომ ადამიანი ირჩევს თავის ადამიანის არჩევანია, რას აირჩევს სიკეთეს, ბოროტებას და შუაში მდგარი ადამიანი კიდევ ის ძალიან ასე ვთქვათ, არც თუ ისე საიმედოა ყველასათვის, ხო მართალია და რაც შეეხება ვთქვათ იმას, იცოდა თუ არა ყველა წიგნის და ყველა პერსონაჟის, ყველა სიუჟეტური ხაზის შესახებ როულინგმა რა თქმა უნდა მგონია რომ ვერ ეცოდინებოდა, იმიტომ რომ როგორც გახსოვთ ძალიან ბევრი რამ ხდება და ძალიან დინამიურია ყველა ტომი და რაც უფრო გადის დრო და იზრდება ჰარი, მით უფრო ემატება დრამატიზმიც, დინამიკაც, თუნდაც თემატურადაც იზრდება, არა მარტო თემატიკაც განსხვავებული შემოდის, ხო, შეყვარებული ყავს და ასე შემდეგ, მაგრამ მე როგორც ვიცი, მეშვიდე ტომის დასასრული ქონდა მოფიქრებული წინასწარ. და ზუსტად ეს იყო, რომ ძალიან ბევრი სთხოვდა შემდეგ წიგნების გაგრძელებას, მაგრამ პრინციპულად აღარ გააგრძელა. ანუ იხა ჩვენ გამოცემული გვაქვს ბიბლის სხვა ზღაპრები და გაგრძელებები, ჯადოსნური ცხოველები და ასე შემდეგ, მაგრამ თავარი ის არის, რომ 7 წიგნი დატოვა 7 წიგნეულად და აღარ გააგრძელა და მგონია, რომ არც აპირებს, თუმცა, რა ვიცი, დარწმუნებული ვარ, მთელი მსოფლიოს ფანები ელოდებიან, რომ იქნებ გააგრძელოს და დაწეროს გაგრძელება. ანუ მე თავიანთ წიგნებს წერენ ხო ჩვენ კი, ну რა თქმა უნდა, ესეც ძალიან საინტერესოა და ძალიან მნიშვნელოვანია რომ არსებობს მთელი მიმართულება town-based fiction. ну ეხლა პოტერჰედებისთვის კიდე ეს რამდენიმე სერია გველის ფანტასტიკური ცხოველების, ამიტომ ეგეც შიმშილს მოგიგვავს, ასე ვთქვათ. ეს სხვათა შორის ერთ-ერთი ძალიან კარგი რამ არის გადაწყვეტა იმისა, რომ ფაქტობრივად ახალი სიუჟეტური ხაზია და ის ყველა ჯადოსნური ცხოველი აღმოჩნდება, ჩვენ ვიზუალურად რომ ვნახე პირველად, სრულებით შოკირებული ვიყავი, იმიტომ რომ თან განსაკუთრებით 3D-ში გაკეთებული არის ფანტასტიკური, აბსოლუტურად ფანტასტიკური გამოვიდა. და თვითონ წიგნში რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს ბევრი ჯადოსნური ცხოველი, ბევრი არსება ძალიან კარგად არის აღწერილი, მაგრამ რა თქმა უნდა ფილმმა ამის განსხვავება შეძლო არაჩვეულებრივად და ძალიან კარგი და ეფექტური გამოვიდა. ფილმი თვითონ ჰარი პოტერის კარგი ეკრანიზაცია ალბათ. აქ საინტერესოა ერთი ფაქტი, რომ თითქმის ყველა მსახიობი არის ბრიტანელი, მათ შორის ბავშვებიც, რომლებიც მე იზრდებიან. წინა გადაცემაში ჩვენ ბევრს ლაპარაკობთ იმაზე, რატო ვერ მოხდა სამი მუშკეტერის ნორმალური ეკრანიზაცია და ამ ხრივ გავიმართლა მადლობა აღმაც უფრო მეტად. ჰარი პოტერის შემთხვევაში ნორმალური ფილმია, შეიძლება ითქვას, მაგრამ მე მინდა კიდევ ერთ პერსონაჟს დავუბრუნდე, სულ თავიდან ვახსენე, სნეიპი. სნეიპი არის ჩემი აზრით, ну, როგორც ის დახატა როულინგმა, სნეიპი არის ოცნება ყველა საგარეო დაზვერვის სამსახურისთვის. ეს არის აგენტი ჩანერგილი ბნელფარეს, დამბლდორის მიერ, რომელიც არ გაიშიფრება ბოლომდე. რომ მოკვდება რეალურად მერეს არ გაიშიფრება მხოლოდ იმიტომ რომ ჰარი მერე ამოიკითხავს მის სრელში მის მოგონებებს ხო თორე ისი არ იშიფრება ანუ ვის ხარის მუშაობდა მას ჩვენ ვერანი ვერ გაიგებდა რომ ჰარის ვერ წაიკითხა იდეალური ორმაგი აგენტია და გიორგიმ და იკომ იციან კარგად ერთ-ერთი კურსი რომელსაც მე ვასწავლე არის დაზვერვის კურსი და იქ ვამბობ ხოლმე რომ იდეალური ორმაგი აგენტი იდეალური შპიონი არის ის ვინც მუშაობს არა ფულისთვის არამედ იდეისთვის იდეოლოგიისთვის და პრინციპში სნეიპი ხომ იდეისთვის და იშიფრება მარტო სიკვდილის მერე, ხო? ზუსტად. და ასთავე არ უნდა გაიშიფრო. სნეიპი არ იშიფრება და უნდა რომ გაშიფრული იყო და იმიტომ გაიშიფრა, თვითონ დაუდავა ის მოგონებები. თვითონ დაუდავა, კი. შეიძლება დაეტოვებინა. სნეიპი მუშაობს სიყვარულის გამო რეალურად. მუშაობს ჰარის დედის სიყვარულის გამო და ამის გამო არის ესეთი ერგული და მოტივირებული. და შეიძლება ითქვას რომ ალბათ ამის გამოც აირჩია მან რომ ემსახუროს დამბლდორს, ესე გამოდის წესით. იმიტომ რომ მისი ესე ვთქვათ loyalty საით არის უფრო ეს ხანდახან ეჭვს ქვეშ დგება. გამოდიოდნენ მისი სიმპათიებიდან აშკარად. ეს ხო ჩანს ძალიან ხშირად. მაგრამ როგორც ჩანს, აი ჰარის დედის გამო იგი მუშაობს ბოლომდე ნათელფხარეს ესე ვთქვათ, არა? ხო, მე მგონი მე ყველაზე უფრო მიყვარს პერსონაჟებიდან სნეიპი, ყველაზე ის საინტერესოა ჩემი აზრით, ვთქვათ მრავალგანზომილებიანი და ნუ ერთი დიდი უპირატესობა აქვს სნეიპს ბევრ სხვასთან ის რომ ალან რიკმანი თამაშობდა მის როლს და იდეალურად თამაშობდა მე მგონი ამიტომ ეგეც ემატება მის მას რა ქვია ხიბლს ასე ვთქვათ და ნუ რა თქმა უნდა ტრაგიკული პერსონაჟია
ისევ და ისევ ყველაზე ტრაგიკული ალბათ თელ წიგნში. და ისიც რომ მან თვითონ დაუტოვა ეს თავის მოგონებები თავის დღიური პრინციპში იმას ნიშნავს რომ ის მას ჭირდებოდა მაინც ეს acknowledgement რასაც ქვია მაგას არ უნდოდა ისე წასულიყო რომ ყველას გონებოდა რომ ანუ მოღალატეა და ქვია დესიტერ და ამ შემდეგ ხო ამიტომ ერთ-ერთი დამბურმა იწოდა ის მოხდა ან საქმისთვისაც საჭირო იყო არის ხო უნდა ცოდნოდა რომ თავი უნდა შეწირო ინფორმაცია იყო მაგრამ მნიშვნელოვანი ხო კი ინფორმაცია დავუტოვოთ თან ინფორმაცია ამიტომ ხო სნაიპი ყველას ტრაგიკულია მან და თვითონ არ დაარქვა მეორე სახელი თავისშვილს ჰარიმ სევერუსი კიდე ერთ რამე შეგახსენებთ რომ სხვათა შორის თუ გახსოვთ არ ვიცი შეიძლება გახსოვს კიდეც თუ არ ვცდები 2009 წელს ალან რიკმანი იყო ჩამოსული თბილისში და ჯორჯიაში იყო საერთოდ არ ვიყავ თბილისში ამ დროს და განვიცდი ძალიან მე ხუთე წიგნის გამოსვლაზე იყო ხო მე მგონი მე ხუთე წიგნი და ერთ ზუსტად ავტოგრაფი კი და ერთ-ერთი ძალიან ესეთი საინტერესო მოგონება ვაკავშირებს ამ მსახიობთან და ძალიან მიხარია რომ ეს შესაძლებელი გახდა. კოდიშ გიორგი კარგი. ძალიან საინტერესოა საარჩევანიც რომ ახსენეთ და სნეიპი ამასთან ერთად, იმიტომ რომ სნეიპსა და ჰარიზე ალბათ ორზე ყველაზე მეტად ჩანს ეს არჩევანის მნიშვნელობა. და მან ძალიან საჭიროა რომ ის ვიცოდეთ ისიც რომ პრინციპში ეს არჩევანი არ კეთდება მარტო ერთხელ და ჩვენ მთელი ამ 7 წიგნის განმავლობაში რამდენჯერმე არის მარტო რომ ხარის საკმაოდ დიდი ცნობებია გარშემო როგორც კი რაღაცნაირად ეჭვი შეეპარება და ეს არჩევანი კეთდება ყოველ დღე მათ შორის ნდობასთან დაკავშირებით ხო აი ჩვენ მთელი წიგნები 7-ვე წიგნი ფაქტობრივად გონია რომ დამბლდორი ცდება რომ ენდობა სნეიპს ისევე როგორც ხარი ცდება რომ ენდობა დამბლდორს, იმიტომ რომ მე შეიძლება რაღაცებს ვიგებ თითქოს რომ აი როგორ თურმე კაცი თავის ძმა არ ენდობა აგერ აბერფორდი და ჩვენ თურმე უნდა შევეწიროთ მაგის ასე ვთქვათ გეგმას, ხო? და ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი ისაა რომ აი ეს ნდობის დაფიქსირება და რაღაცნაირად ეს არჩევანის გაკეთება ყოველ წუთს, ბოროტსა და კეთილს შორის არის ძალიან მნიშვნელოვანი და რაღაც ამ ბავშვებისთვის მე მგონი ძალიან სწორად მოიქცეს როულინგი რომ ბავშვებისთვის დაწერა ეს წიგნი, იმიტომ რომ ბავშვები პრინციპში ერთ-ერთი ხალხია ალბათ ჩვენ პოსტმოდერნისტულ სამყაროში ვისაც სიტყვების მართლა ჯერა. და აქედან გამომდინარე ძალიან სწორად მიაწოდა ეს არჩევანის მნიშვნელობა და თვითონ ის აი ჰარი პოტერი არის ჩემი აზრით ნდობისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი, იმიტომ რომ აი თავის შელოცვასაც კი ბოლომდე ენდობა, ხო, ექსპელიარმუს, რომელსაც არ ცვლის არაფერს სხვაზე, მიუხედავად იმისა, რომ იცის, რომ ამით ვერ მოკლავს. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და ასევე რაც მინდა და მეთქვა, რომ მონანიებაც არის ალბათ ერთ-ერთი ნაწილი ამის, იმიტომ რომ სნეიპის ეს შეცდომა, რომ ან მიაწოდა ის ინფორმაცია, რის გამოც მოკლეს მე ის მისი სიყვარულის, ასე ვთქვათ, ლილი ევანსი, არის საწყისი მისი მონანიების და სწორედ ეს მონანიება არის ერთ-ერთი მოტივი. რატომაც მე სნეიპი ცხოვრობს ისე როგორც ცხოვრობს. და პრინციპში დამბლდორიც, იმიტომ რომ დამბლდორის დისციპლინაც ხომ ისე ასე ვთქვათ, თავარი ტკივილია ცხოვრების და ალბათ სწორედ აი როცა ლაპარაკობთ მე ჩვენ სამნე ზუსტად ამას ვამბობდით, რომ რა არის განსხვავება თავი ჰარი პოტერსა და დამბლდორის შორის. დამბლდორი არის ძალიან ფილოსოფიურად ასე ვთქვათ განსწავლული და ძალიან ფილოსოფიად უდგება სიკეთეს. ის ეხმარება მალფოისაც, მაშინაც კი როცა იცის რას აკეთებს მალფოი, რატო? იმიტომ რომ მან იცის, რომ ეს არის სწორი. ჰარი პოტერმა მთლად ბოლომდე არ იცის, რომ სიკეთეს სწორია. იმას უბრალოდ სხვანაირად არ შეუძლია და ეს არის მისი მთავარი თვისება არის ეს. აი მაგალითად, როცა თუ გახსოვთ, როცა პედიგრი კვდება ხელი როდესაც ახშობს. პირველი ასაკეთებს ჰარი არც ფიქრობს არაფერს, ეცემა ხელში ცდილობს რომ გადაარჩენს, ხო? მისი ოჯახის დამღუპველი და ყოველს ცუდი არსება, ხო, საერთოდ. რას აკეთებს, როცა სნეიპი კვდება? ჯერ არ იცის, რომ სნეიპი კეთილია, დამბლდორის კვლელი გონია და ეზიზღება, მაგრამ მივარდება ყელში, ცდილობს რომ რაღაცით დაეხმაროს, ხო? რა დროსაც ის მერე ცრემლებს აწ. აი ეს არის თავარი განსხვავება ჰარისა და ალბათ დანარჩენებს შორის. თუმცა აი ესიც სათქმელია, რომ ჩვენ როულინგმა ისიც გითხრა, რომ ყველა ადამიანს თავის თავში აქის ბოროტის საწყისი შეიძლება ჰორკრუქსი აღმოჩნდეს შენში. და ეს ყველაზე უნდა გეშინოდეთ ამის. გიორგი ზაღლი შემოდის. ეს რომ ისინი გავიხსენო კიდევ ეს არის გილდოე ლოქარტი, ну კლასიკური აფერისტი, ჩემი საყვარელი პერსონაჟი. აქვს შესწავლილი კარგად ერთი ჯადო. გიცვლის მეხსიერებას, მოგონებებს გიცვლის. და რაცა უნდა სისულელები, ლაპარაკოს სისულელები აკეთოს, შენ მერე მაინც გახსენდება, რომ ეს კაცი ძალიან ჭკვიანია.
ხა მე სანამ ამ დღეებში რომ ეს პერსონაჟი გავიხსენეთ, ჩვენ რო საუბრობდით, მე მივხვდით რაღაცა, ცხოვრებაში ბევრი მსგავსი ადამიანი შეხვედრია, კლასიკური შტერი, მაგრამ აქვს უნარი ერთი რაღაცის ადამიანების, აი მოტყუების და ეხლა ხანდახან ფიქრობ, ბევრს ვიცნობ ეგეც, ცნობილი ადამიანებიც არიან, რომლებიც ცოდნა არ აქვს, მაგრამ მაინც სადღაც რეპუტაცია აქვს გენიოსის. ხანდახან ეხლა დაფიქრდი, რომ ამ ადამიანებს სიამდვილეში ეს გილდ ლოკარტის ჯადო ხო არ იციან, მართლა ხო არ უსულენ მე ადამიანებს მოგონებს და მე ხო არ ასე ხო არ ხდება სიამდვილეში. ეს ჯადო მართლა ხო არ არსებობს, იმიტომ რომ გარშემო თუ ყავს ბევრი ყავს გილდ ლოკარტისნაირი პერსონაჟები. ერთ-ერთი გენიალური მიგნა, გენიალური პერსონაჟი, ერთ-ერთი როულინგის მე მგონი სწორედ ეს კაცია, რომელიც სამწუხაროდ ერთ წიგნში ჩანს მე მგონი, ხო მარტო? მეორე. არა, ეხაც არის ფენიქსის ორდენში, წმინდა მონგოს კლინიკაში და აკითხავ. იქ ეპიზოდურად. ხო, ოდნავ გამოჩნდება რაღაც, ძირითადად ერთ წიგნშია მაინც. ის ხო ჯერათ ეხა თორნიკე და შენ მოუყევი კიდე ჯადო რო არსებობს ხალხს და. კიდევ ერთი ძალიან მაგარი პერსონაჟია სლაგჰორნი, მაგალითად, აი ტიპიური მასწავლებელი, რომელსაც უყვარს თავისი მოსწავლეების შეგროვება. ფანტასტიკური პერსონაჟია ეგეც. აი, რომელიც აი кайფობს ამ ცნობილი თავისი მოსწავლეებით და როგორ იყენებს მე მათ. ხოლო იმიტომ თანხდება ჰოგვორტსში დაბრუნებას, რომ იქ ჰარი პოტერია. კიდევ ერთი სელებრიტი მის მოსწავლეთა ჯარში. კოლექციაში. ხო. აი, ოთხი სკოლა ჰოგვორტსში. აქედან თიკოს რაღაცა ქართულ პოლიტიკას გავს, ორი ძალაა გამორჩეული. მესამე ძალა, რო იტყვიან, უფრო შედარებით სუსტია არ ჩანს. ნუ მაინც ჩანს ასე თუ ისე Ravenclaw, სადაც ჭკვიანი ბიჭების ბავშვები ბავშვები სწავლობენ და მეოთხე სკოლა თითქმის არ ჩანს, არა, Hufflepuff-ი. ნუ თითქმის არანაირად არ ჩანს ახლა. ანალოგია რასთან შეიძლება მოვიტანოთ. ესოცა ამ ოთხეულს ვახსენეთ ამ სკოლების. ისე მუშკეტერებთან ხო შეიძლება მოვიტანოთ ანალოგია. მოდიში ეს ჩვენ წინა გააცების თემა იყო და ლაპარაკობდით რა იქ. გავანაცვლოთ. პორტოსი არის ძალიან სუსტი გამორჩეულად და აქაც Hufflepuff-ი ძალიან სუსტი გამორჩეულად სუსტი სკოლაა. იქ არავის არ ამისი მე მგონი უნდა გავუშვათ. არამის ლიდერინი იქნება, არამის ლიდერინი აშკარად კი, ამას ათოსი იქნება Ravenclaw. გრიფინდორი წესი დარტანიანი არა? დარტანიანი ხო. და დარტანიანი Ravenclaw ხო არ არის უფრო და ათოსი გრიფინდორი. არა, არანაირად, იმიტომ რომ დარტანიანის გარეშე ჩვენ პატინის საკითხვა არ გვინდა. დაიხტო. გრიფინდორის გარეშე ჩვენ არ გვინდა ეს. ხო, გრიფინდორში უნდა იყოს. მან საინტერესო ისიც არის, მე გიჩვენეთ აუცილებლად გადახედოთ ესეთი ესე არის. ჰარი პოტერი და კლასობრივი ბრძოლა, ქართულად ნიკო ქელვაკიანმა დაწერა, რომელთან ერთად სწავლობდი და ძალიან კარგი ირანისტია, ძალიან კარგად თარგმნის სპარსულად, მაგრამ ფანტასტიკური ესე და იქ წერია, რომ Hufflepuff-ი არის გამოსავალი. იმიტომ რომ ამ ორმა გადააყოლა მსოფლიო ერთმანეთთან ბრძოლას და პრინციპში რეალურად ლიბერალური ერთადერთი მიდგომა არის Hufflepuff-ის, რომელიც იძახის, რომ ჩემთვის უდათია ვინ იქნება. ჩემ თეორია კონდეს ჯადოქრის გული და მიგიღებ. და ეს არის მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ხანდახან ჩვენ გავიწყდება ხოლმე მისი მნიშვნელობა. თან ისიც უნდა ვთქვათ, რომ Hufflepuff-თან მეტი დარჩა საბრძოლველად, როცა ბოლოს Hogwarts დასჭირდა ბრძოლა, ვიდრე Ravenclaw-და. ამას იძახის Rowling. სიტყვები კლასობრივი ბრძოლა რომ ესმის ცოტა ალერგია მაქვს ხოლმე, მაგრამ ეს ხუმრობით არის დაწერილი და ძალიან სასაცილო ესე. არჩევანი საშუალება რო გქონდეთ, რომელ ჯადოს აირჩევდით და რომელ ჯადოს ნურნივთ? ამ წინიდან ბუნებრივია. ავირჩევდი ალბათ აპარაციას, იმიტომ რომ ძალიან ბევრს დამაზოგინებ და სადაც მინდოდა იქ გავშდებოდი. ნივთს რაც შეეხება, მან ბევრი საინტერესო. ერთი ყველაზე მაგარი ნივთი მე მგონი არის სარკე. სილურუს სარკე, ანუ სრულის სარკე. ჩაიხედავ და გეუბნება რა გინდა ყველაზე მეტად, ესე ნათლად. ისე ხო არ ვიცი ხა რა მინდა ყველაზე მეტად მივიცის და აი ეს სარკე მეტყვის ყველაზე მეტად რა მინდა. ბოგარტიც საინტერესო რამე ნივთი არ არის, მაგრამ ყველაზე მეტად ვისი გეშინია მაგას გაიშვენებს. ანუ საერთოდ თავს გაიცნობ ამით. არა, მე მინდა ეგ დროში რო აბრუნებს, რა ქვია მაგას. დროის ეგ უნდა მეთქვა მეც გიორგი თამასიანი. იმიტომ რომ იმდენი დრო მინდა მქონდეს, რომ ეგ მინდა აუცილებლად, მეტი არაფერი.
ხო, ერთ-ერთი ჩემთვისაც ეგ არის ერთ-ერთი ყოლა და სხვადასხვა მესამე ტომი არის ბრწყინვალე, სადაც აი ზუსტად დროის დევალი არის და ჰერმიონი იყენებს ამას ძალიან ეფექტურად და ფანტასტიკური. აი მესამე ტომი არის ერთ-ერთი გამორჩეული ჩემი აზრით. დეტექტივია ძალიან მაგარი, ერთ-ერთი საუკეთესო ალბათ, რაც დაწერილი ბოლო 25 წელიწადში. და თვითონ ფილმიც ძალიან კარგია სხვადასხვა. ყველას ჯობია კი კუარონის გადაღება. დეტექტივი ყველა ნაწილი არის მე მგონი რაღაც საქმე სულ არის რომელიც ბოლოს უნდა გაიგოს. ყველა ნაწილი დეტექტივია და თან ყველა ნაწილში ცდებიან დეტექტივის ამოხსნისას. სულ გონია რაღაც სხვა და აღმოჩნდება ხოლმე რაღაც სხვა. მაგალითად სნეიპი გონია და ქვირელია თუ გახსოვთ. მალფოი გონია და ისე მედალიონი გონია და უბრალოდ რაღაცა ის არის რა ქვია შემცვლელი მედალიონი. ხო და ფაქტობრივად ყველა ნაწილში რაღაცნაირად ჰეპი-ენდი 10 წელიდან არ არის ხოლმე და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და მე-6 საათით ისე თავდება რომ ჩვენ უიმედოდ ველოდებით რომ ეს ბოროტება მოიგებს და მე-7 სანამ გამოვიდა და ხალხი რა დღეში იყო რამდენი ესეთი ის იყო წინასწარმეტყველება და ჰარი პოტერი მოკვდება და ვოლდემორი მოიგებს და დამთავრდება მე-7 პრეზენტაციაზე თინა ხო არ გასულ შემთხვევაში. ბატონო მე-7 პრეზენტაციაზე რა ხდებოდა საინტერესოა მის მოლოდინში რო იყვნენ რა მოხდებოდა მე-7 პრეზენტაციაზე სიმართლე გითხრა ესე დეტალები არ მახსოვს თუმცა მახსოვს აი რამდენიმე საინტერესო დეტალს გავიხსენებდი სხვადასხვა პრეზენტაციიდან მაგალითად სიტყვა ბურბურახი სხვადასხვა ჩემი მოგონილია ესეც და გამოვიფიქრეთ ერთ-ერთ პრეზენტაციაზე დავამზადეთ ბურბურახი ჩვენი რეცეპტით არ ვიცი რაღაცა მოვიგონეთ და ბავშვებს გავუმასპინძლეთ ну რაღაცა ლიმონათი იყო და კიდე ერთი პრეზენტაცია იყო ისეთი, როდესაც ჰქონდა მართლა ესეთი სერიოზული კვიზები გავაკეთეთ, მათ შორის იყო ერთ-ერთი ესეთი ამოცანა იყო, რომ რამდენი რაღაცა უნდა გადაგეყვანა ფულის ერთეულები ხო არის გალეონის ციკლი და ასე შემდეგ. რამდენი ციკლი, რამდენი გალეონი გამოდიოდა და ასე შემდეგ. აი მაგწელს ვერ მოვიგე მე, იმიტომ რომ მათემატიკა არ ვიცი, საერთოდ ძალიან უკმაყოფილო ვიყავი მახსოვს. ხო და აი ხო ხედავ, ესე იგი ჰარი პოტერი ყველა ასპექტში ძალიან მნიშვნელოვანია, მათ შორის ქიმია, ფიზიკა, მათემატიკა და სპორტი. კვიდიჩი არ დაგვავიწყდეს. ჩემი აზრით, ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ნაწილი არის ზუსტად კვიდიჩი და კვიდიჩის ჩემპიონატი არის სრულიად ფანტასტიკური რაღაცა. და პრიზი კიდევ მქონდა ჩვენ გარდამავალი პრიზი მქონდა გამარჯვებულისთვის ოქროს გალეონი, რომელიც დავამზადეთ სპეციალურად და ეს იყო მთავარი პრიზი გამარჯვებულისთვის ჩვენ ვიქტორინებში და ეს მეგონი გვაქვს პედაგოგის მოგებული რაღაცები. ხო, ჩვენთვისაც ძალიან ფანტასტიკური იყო ის პერიოდი, როცა ჰარი პოტერზე მუშაობდით და მართლა ჯადოსნური პერიოდი იყო. სამწუხაროა, რომ ეხლა ვეღარ ვაკეთებთ ესეთ პრეზენტაციას, იმიტომ რომ ჩვენთვისაც შემოქმედებით იყო, თუმცა ეხლა ვაგრძელებთ იმას, რომ ალბათ თუ თვალყოს გეცოდინებათ, ყოველ თებერვალს იმართება ჰარი პოტერის ღამე და საჯარო ბიბლიოთეკაში ყოველ აკადებად ვიღავთ ბავშვებს, იქ ზუსტად სხვა თავსატეხებს თავაზობთ, სხვადასხვა ტიპის გასართობებს და სამწუხაროდ კვიდიჩის ჩემპიონატს ვერ ვატარებთ, მაგრამ ბევრი სხვადასხვა აქტივობა გვაქვს სხვადასხვა ასაკის ბავშვისთვის და ძალიან ერთობიან ბავშვები, წელსაც ჩვენი რა ჩაიარა ბავშვებმა სხვადასხვა მაგალითად იყო შხამწამლების კუთხესაც რომ გამოეცნოთ სხვადასხვა წამლის დასახელება, შელოცვების და რაღაც ბევრი სხვადასხვა ასე ვთქვათ ტიპის აქტივობა და კვიზი და სახალისო თავსატეხები გვაქვს შეგროვილი და სხვადასხვა ასაკის ბავშვებს სხვადასხვა რაღაცას ვთავაზობ და ძალიან კარგი და აქტიური აქტივობა გამოდის საბოლოო ჯამში ძალიან კარგი რაღაც გამოდის და პრეზენტაციას თქვად ვერ ანაცვლებს, მაგრამ ბავშვები ელოდებიან ყოველწლიურად თებერვლის დადგომას. ეხლა მე რო უსმენდი ამ ჩემ ორ ყოფილ სტუდენტს ის შტაბ-შტება გამიხარდა მათ მაგივრად თავი ბედნიერად ვიგრძენი რომ გადაინაცვლეს ბავშვობაში და ახსენათ ის კარგი დროი პრეზენტაციები და ეს აშკარად არის რომ ხა მათ აქვს პრივილეგია რომ იყვნენ ჰარი პოტერის თაობა, ხო? მე ალბათ უფრო შეიძლება თქვენს უფრო კარლსონის თაობა ვარ საბავშვო წიგნებს თუ გავიხსენებთ ეხლა ესენი ჰარი პოტერის თაობაა და კარლსონი ძალიან მიყვარს, მაგრამ ჰარი პოტერი ალბათ უფრო სხვა მასშტაბია, ბევრ რამეს მოიცავს გაცილებით უფრო მეტად. ესეთ და აი შეიძლება ითქვას თუ არა რომ შეცვალა ჰარი პოტერმა რეალურად სამყარო და თაობაც თავის თაობა შექმნა. მე მგონი შეიძლება ამის თქვა თავისუფლად. დასულ ადამიანებზეც მოახდინა აშკარად გავლენა ჩვენზე, როცა დასულები ვიყავით უკვე მასში და მით უმეტესად თქონდა ამ თაობაზე. ის რომ ეს წიგნი არის ბანალურად კი ჟღერს, მაგრამ სიკეთის და ბოროტების ბრძოლაზე და ის რომ ყველა გამოცდის მიუხედავად
ყველა ცდუნების მიუხედავად საბოლოო ჯამში მაინც იმარჯვებს კეთილი მხარე, ეს რა თქმა უნდა წესი ძალიან ბევრს ნიშნავს. ეს თაობა რას იტყვის ძალიან მეინტერესებს ახლა. ამას წინათ შეხვდა ესეთი სტატია რა ჩატარებულა კვლევა, რომელმაც დაასკვნა რომ იმ ადამიანებს ვისაც საკითხული აქვს ჰარი პოტერი არიან უფრო მიმღებები უცხო საზოგადოების მიმართ, ანუ აი ეროვნული უმცირესობებისთვის, სექსუალური უმცირესობების მიმართ უფრო მიმტევებული ქსენოფობია არ ახასიათებთ. ხო, რაც ლოგიკურია, იმიტომ რომ ეს ნისულ მაგას ვახსენებს, რომ არა აქვს მნიშვნელობა წინდა სისხლიანი ხარ თუ მუქთისხლიანი, ელფი ხარ თუ გობლინი, მაინც თანასწორი ხარ, რომ აი ამ იდეების გარშემო მიმდინარეობს მოქმედება, იგივე ჰერმიონი რო აყალიბებს რაღაც. არასამთავრობო ორგანიზაციას ელფების უფლებებისთვის. უფრო ტოლერანტულები გავხდა თაობა, მაგრამ შეიძლება ითქვას. და გობლინებს კი შეგოვყაროთ, გობლინები დადებითები არიან ამ წიგნში სხვა შორის და იქამდე გობლინი ყველგან უარყოფითი იყო. ტოლკიენს გავიხსენებთ თუნდაც. დადებითები არიან, მე მგონი შუაში არიან. ხო, ეს ცოტა ისეთი საკითხია, ხალ დადებითები ვერ არიან გობლინები აქ. ზუნზიკაც შეიძლება იყოს დადებითი, ეს არის კითხვა. ოქროზე და რაღაც აი საკუთრება მახსოვს რომ იყიდო გობლინისგან მაგის მიხედვით საკუთრება შელოცა გარდაიცვლები მათ უნდა დაუბრუნდეს აი ეგეთი რაღაცა ლოგიკა მაგალითად მან მნიშვნელოვანი ისაა რომ ამ შემთხვევაში ჩვენ ძალიან ბევრი რაღაც ისეთი შეიძლება ვერ ვახსენოთ იმიტომ რომ არა გვაქვს უბრალოდ მაგის მაგრამ თავარი ამბავი ამის არის ის რომ რეალურად გვაჩვენებს რაღაცას აი არც ერთი თაობა არ არის დაშორებული თავისუფლებისგან დაკარგვას ერთი თაობით ანუ შეიძლება გრინდევალდი იყო და იმას მოუგეთ, მაგრამ ეხა ვოლდემორია. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, ანუ ამას გვაჩვენებს, რომ თუ შენ გინდა თავისუფლება, თუ შენ გინდა სიკეთე იყოს უფრო ძლიერი ვიდრე ბოლოტება, შენ ამისთვის ბრძოლა მოგიწევს, იმიტომ რომ რაც უნდა ქნა არსებობს სამყაროში კრისტალიზებული რაღაც გამარტივებული ბოლოტება, რაც არის ვოლდემორი, გრინდევალდისგან განსხვავებით, გრინდევალდს იდეები აქვს, გრინდევალდს აქვს თავის პოზიტიური პროგრამა, გრინდევალდის სოფლიო ჩვენ ვიცით როგორი იქნებოდა, ხო? ვიცით ვინი ცხოვრობდა მაგ სოფლიოში კარგად. აი ვოლდემორის სოფლიოში ვინი ცხოვრობდა კარგად ჩვენ არ ვიცით. იმიტომ რომ ვოლდემორი აბსოლუტურად არაპოზიტიურია. მან არ იცის როგორი ის უნდა რა ქვია. სლიზერინი რო სლიზერინი იმისთვისაც კი არ არის კაი. გახსოვთ პირველ ასაკეთებს აუქმებს ხო ყველანაირ ჯგუფებს. ვფიქრობ რომ ეს არის თავად რომ ჩვენ გვაჩვენებს რომ რაღაც მომენტში დგება დრო როცა შენ უნდა იბრძოლო იმისთვის რაც გიყვარს და აი ეს ჰარი პოტერი თუ რაღაცას გვაჩვენებს ეგ არის და მე მგონი ეს ჰარი პოტერის თაობა რო არსებობს ჩვენში ზუსტად ამ ბრძოლამ დაამტკიცა. გაგეთანხმებოდ მიმდევრებიც ვინც ყავს ვოლდემორს მიმდევრებში ჩანს რომ მას იქიდან ჩანს რომ მას უნდა აბსოლუტური მორჩილება იმიტომ რომ მაგალითად შედარებით პრაგმატული მალფოების ოჯახი მას არ მოსწონს და არ ენდობა. ითხოვს ბეატრისასნაირ ტიპის მიმდევრებს. ანუ აბსოლუტური ფანატიზმი და ეგრეა. მე რაკეთებს რას? მე ჰოგვორტს მთლიანად აჩერებს და ხურავს რეალურად. არაფერ ანგრევს, დაანგრეველია. თან რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის კიდე არის ის რომ თვითონ რაღაც ვარიანტში ამ სიმარტივეს ამ კრისტალიზებულ ბოლოტებას ჩვენ აი ეგეც არის რომ მე-20 საუკუნემდე რეალურად ეს ისტორიაში არც იყო რა რაღაცა და ძალიან ბოლო საუკუნეში აი ბოლო პერიოდში რომ გამორჩა ეს ტერორიზმი იმიტომ მე მაინც არაბისტი ვიყავი პირველი პროფესიით და ძალიან ბევრი მაქვს ამაზე საკითხული და ძალიან გავს ვოლდემორის პროგრამას ტერორისტების პროგრამა ხო აი ISIS-ი რაც იყო ზუსტად ეს არის ვოლდემორი აი ჩვენ არაფერს არ გთავაზობთ კარგს მაგრამ თქვენ გაგხოცავთ დაახლოებით ეგეთი რაღაცა არის კი ჩვენ ხვალდელი პროგრამა არ აქვს მაგრამ დღეს მოგერევით აი დაახლოებით ეგეთ რაღაცას ამბობს ზუსტად ვოლდემორი და ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ ჩვენმა თაობამ იმისთვის აი თქვენი სწახსენთ როგორ დაძლებდნენ ჰარი პოტერს მასწავლებლებს სკოლაში გვიშლიდნენ კითხვას მანდ ლაპარაკს გვიშლიდნენ გვარცხვენდნენ ხოლმე თუ ვიტყოდით რომ კარგია ძალიან დიდი თაობის ფილოლოგები გვარცხვევდნენ რომ საერთოდ ვაკებდით ამ წიგნს როგორც ლიტერატურას და ასე შემდეგ და შემდეგ ძალიან მნიშვნელოვანი მგონია რომ იმ თაობამ ვისაც უყვარდა ჰარი პოტერი და ეს პირველ რიგში პატარა ბავშვები იყვნენ მაშინ ძალიან იომა იმისთვის რომ ამ წიგნისთვის ეს სახელი დაემკვიდრებინა რაც დღეს აქვს თუნდაც ქართულ საზოგადოებაში და ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამ გზითაც ამ წიგნმა ასწავლა ამ ხალხს რომ უნდა იბრძოლონ იმისთვის რაც უყვართ. იცი მე რა გამახსენდა ეხლა მე რა გამახსენდა ჩვენ თაობას ჰარი პოტერი არ ქონდა კარლსონის კითხვას არ გვიშლიდნენ სკოლაში მაგრამ სკოლაში ძალიან გვიშლიდნენ ბიტლზის მოსმენას და როკის მოსმენას მაგალითად და ერთ-ერთი
არა მხოლოდ სკოლაში, სახელმწიფო დონეზე მიდიოდა პროპაგანდა, რომ აი ძალიან ცუდია, რომ ახალგაზრდობა უსმენს დასავლურ მუსიკას და ნაკლებს უსმენს კლასიკას. კლასიკას უპირისპირდება ამას, რომ კლასიკა არსებობს და იმას როგორ უსმენთ. და ამაზე სერიოზული ხა ეს იქამდე არ მესულა საქმე, რომ დავეწყებლეთ, როგორც ხდებოდა ჰარი პოტერის შემთხვევაში, მაგრამ პროპაგანდა სერიოზულად მუშაობდა ამის წინააღმდეგ. ჩვენთვის ეს იყო თავისუფლება. დასავლური როკ მუსიკის მოსმენა მაგალითად ჩემი თაობისთვის. უფრო ჩვენ წინა თაობის პრობლემა იყო ეს მაინც, იმიტომ რომ მე მახსოვს, რომ მე რაც 13-14 ვიყავი, მაშინ გამოდიოდა ბიტლების ალბომებიც ვინილებზე და არა Pink Floyd-ის თორსე, ანუ რაღაცეები ჩვენ დროს უკვე იყო, ანუ ეს ყოველთვის ამთავრებით დაიწყო მაშინ. ეს როიკა რო დაიწყო, მაშინ დაიწყო. ხო, აი დაახლოებით მასე, ხო. მე მგონი შენზე უფროსი ვარ გამოდის, ხო ესე? რა რომ წლიანი. 60 ხო, ჩემზე უფროსი ხარ, ხო. მაშინ. არა, ჩვენ ანუ უბრალოდ კლასებში უკვე შეგვეძლო ბიტლზე საუბარი და Pink Floyd-ის მოსმენა ნამდვილად. მეც მახსოვს ის ვინილი მელოდიის გამოშვებული. კი. Hard Day's Night გამოვიდა, მე მგონი ერთ-ერთი პირველი და მქონდა. აი ჩვენ კიდე კინოღამ გწემეს კინოში თხოვდა წავედით. ხო. Harry Potter-ის სანახავად სერიოზულ ჯგუფში მოვყევით ძალიან პატარა ბავშვები. თამაში პატარები ვიყავით საკმაოდ. არა, ძალიან დიდი მადლობა ესეთი თავდადებისთვის, იმიტომ რომ პრინციპში ჩვენთვის ძალიან აი ეს გადაწყვეტილება რომ უნდა გამოგვეცა 7 ტომი და არ გავჩერებული ყავით, უბრალოდ თქვენნაირი ბავშვების გამო მივიღეთ, იმიტომ რომ ვიცოდით რომ ძალიან რთული იყო. მართლა ველოდით რომ ეს მმკ და ვიღაცების შეიძლება თავს დაგვხმოდნენ სერიოზულად და პრობლემებს შეგვექმნიდნენ, მაგრამ მაინც ეს ჩვენც ასე ვთქვათ ერთგვარი ბრძოლა გავიარეთ ამისთვის, თუმცა ის რაც ახსენეთ ბავშვობის წიგნები, ეხლა მე მახსოვს რომ ალსონი ძალიან პატარა ასაკში მიკითხავდნენ და მე თვითონ კითხავდი, ერთ-ერთი ჩემი პირველი წიგნი იყო ტომ სოიერის თავგადასავალი პირველი საკითხავი წიგნი და მე რო ბავშვობაში ჰარი პოტერი მქონოდა ძალიან დიდ გავლენას მოახდენდა და მე ნამდვილად ვიცი რომ მართლა ჯადოსნური წიგნია მთელი სამყარო ამ წიგნებში ძალიან ბევრი და მნიშვნელოვანი თემაა და მიხარია რომ დღევანდელი მასწავლებლები ახალგაზრდა მასწავლებლები სკოლაში უკვე აკითხებენ თავის მოსწავლეებს ალბათ ყველა არა მაგრამ არსებობენ ესეთი მასწავლებლები ურჩევენ ამის წაკითხვას და ამით არა მარტო კითხვას აყარებენ არამედ იმ უამრავ თემაზე აფიქრებენ რომელსაც ეს წიგნები ასე უხვად სთავაზობს ადამიანებს განსაჯელად საფიქრალად ძალიან ბევრ რაღაცას აძლევს და მიხარია რომ ესეთი მასწავლებლები გავიცანი და არსებობენ და ძალიან მიხარია ზოგადად კითხველებთან შეხვედრა და მიხარია რომ ასე ვთქვათ ხვდები ამის მერე რომ ამდენი წვალება ნამდვილად ღირდა და მასწავლებლები ისინი ხდებიან ვინც დაიწყო მაგის კითხვა 2003-ში, ამიტომ ეს კარგია. ნელა, ხო, ეგეც არის ფაქტორი. ხო, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი. გააცემის ბოლოსკენ დაგისვამ შეკითხვას. აი ამ 1 საათის განმავლობაში რაც ჩვენ ვისაუბრეთ ამ წიგნზე, რამე ახალი კი ხوار დაინახეთ კიდევ. ამ უნიკალურ რამე თორნიკე ბოდიში დაწყვეტნებ, არის აუცილებლად სათქმელი, სანამ დავამთავრებთ. აქ უკვე თქვენი საუბრის ბევრჯერ თქვა, რომ ეს იყო წიგნი, რომელმაც თავებას დაგვაწყებინა კითხვა და რასაც მე ვეთანხმები ჩემი პირადი გამოცდებიდან გამომდინარე და ჰარი პოტერის შემდეგ რამდენიმე წიგნი რომ წავიკითხე ნაცვლად დავინახე სხვა ალუზიური მომენტი როგორ იმეორებს და ეხმიანება კლასიკურ ლიტერატურას ჯოან როულინგი ეს იყო ალბათ ჰომეროსის წაკითხვის დროს ილიადას კითხვის დროს ჰექტორის და პატროკლეს სხეულებთან დაკავშირებული მებათაღელვა მებათაღელმა გამახსენა სერგიგორის დანაბარები, მოჩვენების დანაბარები ჰარისადმი, რომ წაეყო მისი ყვამი ჰოგვორტსში და დაემახა პატივით. ასევე კიდე ძალიან საინტერესო მომენტია ჯიპაში დიაწინებს როცა გავდიოდით გილგამეშიანი რომ დაგვაბარეს იქ იყო ტყის სული ჰეკუბა რომელსაც ჰქონდა 7 სიცოცხლე რაღაცა სიცოცხლის დამცავი აბჯარი ჰქონდა რომელსაც ჰქონდა 7 გარსი ამ 7-მა გასმა გამახსენა რა თქმა უნდა ვოლდემორის ჰოკუქსები რომელსაც ასევე 7 დამცავი გარსი ჰქონდა ეს ჰოკუქსები იყო მისი სიცოცხლის დამცავი გარსი ასე ვთქვათ და ინგლისი ვახსენეთ დასაწყისში პოლიტიკა ნეურის შემდგომთან დაკავშირებით და ასევე ვახსენეთ ის რომ დეტექტიური არის
თითქმის ყველა ნაწილი და ასევე კლასიკური ინგლისური ლიტერატურას მე-6 ნაწილამდე არ ვიცით როგორ დაიბადა ტომრიდლი იგივე ვოლდემორი და როცა როულინგი ამ კომედიის დაბადების ეპიზოდს ძალიან ნახსოვს გახსენდება ოლივერ ტვისტის დაბადება. ბევრი რამე ემთხვევა რა, ოსური ქალი წვიმაში შობის ღამეს მის თავშესაფარში აჩენს შვილს და შემდეგ კვდება. და ოლივერ ტვისტთან დაკავშირებით საინტერესო თითქმის დარწმუნებული ვარ რომ ეს ეპიზოდი იყო ალუზია რადგან ოლივერ ტვისტი რჩება ოჯახიდან ორი ნივთი ხო ბეჭედი და მედალიონი და ვოლდემორსაც მე სხვა დანიშნულება მოუძებნა ვოლდემორმა ამ ნივთებს მაგრამ დარჩა სწორედ ბეჭედი და მედალიონი საოჯახო რელიკვიება და ანუ აი კლასიკურ ლიტერატურასაც ეხმიანება და ესეც უნდა აღნიშნოთ აი რა სამწუხაროა რომ საბჭოთა კავშირს ცოტა მეტი ჰორკრუქსი დარჩა ხო საქართველოში ვიდრე 7 ხანდახან ვიღაც კაც გამოვა ხოლმე ტელევიზორში პირს გააღებს და ამოდის გამსამული ხო აქედან გამომდინარე ისეთი თემა არის რა გასაშლელი და სწორად ახსენე ჰორკრუქსი ჩვენ ყველაშია ეგ არის ჰარი პოტერში რო არის თვითონ ჰორკრუქსი მაგას გვეუბნება რომ ჩვენ არა მხოლოდ ადამიანში სისტემაში ბევრი ჰორკრუქსია და პოსტიმპერიალური საზოგადოება უფრო მეტად განვიზით ამას თან მან ისიც არის რომ თვითონ როულინგი ძალიან მაგრად ათამაშებს ყოველთვის ნეილს და ნათელს აი რაღაც რემბრანდტის ვარიანტი აქვს ეს შუქჩtildeები ხოლმე გაკეთებული აი თქვენ გახსოვთ მაგათი ძალიან დიდი ისეთი გოთიკური სიგნალი მოდის ხოლმე რაღაც ადგილებიდან რა მის ნაწარმოებებში მაგალითად თესტრალები რომელსაც მარტო ისინი ხედავენ რომლებმაც ის ბავშვები რომლებმაც სიკვდილი ნახა ეს ხო რაღაც შემზარავი სურათია ხო თავის მხრივ აი ვოლდემორის დაბადებაც ასევე ვოლდემორის აღდგომა ეს არის საერთოდ აი რაღაც სიგნალის ზეიმი ხო ნამდვილი სადაც თვითონ აღდგომის წესიც რო ჭირდება სახურის ხორცი და მტრის სისხლი და მამის ძვალი აი რაღაც შემზარავი სახეა ხო თვითონ ვოლდემორიც ხო ჩვეულებრივი ოიდიპოსის თემა რომ მამას კლავს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ თან მას თავიდან გონია რომ მამამისია ჯადოქარი და დედამისი არა და მე პირიქით და ეს ამას არაპატიებს მამამისს და მოკლავს მაგის გამო ზუსტად აქედან გამომდინარე ძალიან ბევრი ისეთი რაღაც ლიტერატურული ნიუანსი შეიძლება იპოვოთ რომელიც მე ბევრ სხვა წიგნში იგივე დეტექტივები ხო ბრიტანულ საუკეთესო ტრადიციაშია თვითონ ნაწილში დეტექტივი გაშლილ და ძალიან საინტერესოა ეგეც და მე მაინც მინდოდა მეკითხა თქვენთვის იმიტომ რომ ეს უფიქრობ ხოლმე ამას აი მხოლოდ ერთი შელოცვა რო გქონდეთ არა რაღაც მაგიური ისა რაღაც აპარატი ან ნივთი აი მარტო შელოცვა რომელსაც აილჩევდით მხოლოდ ერთს მხოლოდ ერთს ძალიან რთული ეს ფიქს მოითხოვს ხა ეს შეკითხვა ესე უცებ ვეგიბას ფიქრის დრო რო იყოს სად არის იმ ვიქტორინებზე ჩვენ ბევრი დრო არ გქონდა ასე ტურიზმია ხო ეს ჩემთან არის ეს შეკითხვა უმრობ ყველასთან არის რა თქმა უნდა მე ჩემ თავსაც ვეკითხებ აი მე ალბათ მაინც ექსპელიარნუს არ გავართულებს ახლა პატრონუსი იყოს მოდი ჩემი მაინც რაღაცა ისეთი ამბავია პოზიტიური პატრონუსი ხო მაგრამ დემენტორები რო არ ყავს საბედნიეროდ დემენტორების მეტი რა არის ნუ ეგეთი ძალიან მიჭირს მე მაინც მე მგონი ობლივიატეს ავირჩევდი იმიტომ რომ ძალიან კაია ხანდახან რაღაცებს დავიწყებოთ ჩემი თავისთვისაც და სხვებზე ხო საერთოდ არ ვიცი მე როხი მაქვს პატროშოლის აი რა მაგარია მე ალბათ ლუმოს ავირჩევდი ლუმოს ძალიან კარგი სინათლე ნუ ყველა მკეთილი ჯადოები დავასახელეთ ეს კარგია ნუ ყველაზე საშიში ჯადო იმპერიოა ხო ხა დამბლდორის ძიძახის სიკვდილზე უარეს რაღაცებიც არსებობს და წამებას და სიკვდილს აშკარად ვინგარდიოსაც კაი ვინგარდიულებს ხა აქციოც ძალიან მაგარია აქციოც კარგია რეპარო აი მე ბევრი შევცვა ძალიან რთული გასარჩევი რეპარო სახლში გამოდგება ძალიან ოკეი მიხარდამ და უცებ სწავლობ ამ კლასში ავირჩიეთ ნუ მოკლედ ორის არჩევა თუ იქნება ერთ-ერთ რეპაროს აირჩევდით ხო პრინციპში დავფიქრე მაგაზე ნამდვილად აუ ეს არის ძალიან კარგი შევცვები ქონდა მისის უიზლის ბურგებული
ფანტასტიკური. ძალიან პრაქტიკული. და ძალიან კარგი პერსონაჟია. კი, საერთოდ დედები არიან ყველანი ძალიან გადამკვდარი შვილებზე თუ დააკვირდებით თელ ჰარი პოტერს ვორდლემორის დედიდან დაწყებული პეტუნიათი დამთავრებული ყველა არის ზედმეტად გადამკვდარი თავის შვილზე და ეს არის მარტოხელა დედის დაწერილი წიგნის უნდა გვახსოვდეს და ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია რომ ეს აუცილებლად ამ წიგნს თითქოს არ უბეჭდავდა არავინ სხვა შორის ეს ძალიან მაგარი დედები არიან ამ წიგნში და ლილი ევანსით დაწყებული რა თქმა უნდა აი ამითი მინდა ეს ამ გახსენებით ავიყვანოთ დასრულებისკენ ჩვენი გადაცემა რომ ამ წიგნოვალი ავტორს ჰარი პოტერს ძალიან დიდხანს არ უბეჭდავდნენ მოიარა უამრავი გამომცემლობა და ბოლოში ვიღაცამ გარისკა მოდი ესე ვთქვათ და მივიღეთ ის რაც მივიღეთ ესეთია მე ვიტყოდი გმირების ბედი მათ შორის გმირი მწერლების ბედი რომ მათ ცხოვრება გამოცდას განსაცდელს უწყობს და ეს გადაიტანა ჰარიზეც და ძალიან ბევრი თავის პერსონაჟზე ვინც განსაცდელს არ გაივლის ის ესე ვთქვათ გმირად ვერ ყალიბდება ეს მისი ცხოვრების გაკვეთილი იყო ჩემი აზრით ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყველას არ გეშვიდობებით მიმართავ როგორც ჩვენ მაყურებელს ასევე თქვენ ჩვენი გადაცემის მომაწილეებს ძალიან ბევრი კიდევ კარგი წიგნი არსებობს და სიამოვნებით გავაგრძელებთ თქვენთან ერთად ამაზე საუბარს ძალიან დიდი მადლობა სიამოვნებით დიდი მადლობა რადიო ჯიპა 94.3